გადავალ სწორედ შეკი ამავე შეკითხვით თინა ხიდაშელთან საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელთან მოისმინეთ რომ ბურთი თქვენ მოიდაზია და მოდით ამ თემით დავიწყოთ და შემდეგ უკვე კონკრეტულად თქვენთვის რა იყო ყველა ეს ერთად ღრმა და არასერიოზული იყო ბატონი მაჭავარიანის გამოსვლა რა ხეს მე დიმაქ რომ სერიოზულად არ მთხოვთ ამაზე კომენტარის გაკეთებას საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით უმრავლესობის შეუძლია წაიკითხონ ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამა მათ იმედია რამის სერიოზული ფიზიკური პრობლემები არ შეექმნებათ ამ დოკუმენტის ხელში აღების და წაკითხვის შედეგად და არც მენტალური და უცებ გაიგებენ რა შეა საქმე და დანარჩენს თანდათანობით გაიგებენ არ არის პრობლემა მათი მხრიდან არ მივიღებ, არ ვერა ვიხვავ სერიოზულად, ვერ განვიხილავ, ვერანაირად ეხა რაღაცა სერიოზული სახით კომენტარებს ვერ გავაკეთებ მიშა მაჭავარიანის მხრიდან საარჩევნო სისტემაზე, რამე მოწოდებას, რამე ტექსტს, რამე წიანდებას, ნახევარ ფრაზას, აი არაფერს არ მივიღებ, მე ვიშ ქურდებისგან არ ვიღებ ასეთ კომენტარებს. პრეზიდენტის მხრიდან რაც ეხება ინიციატივა ერთ-ერთი იყო საარჩევნო სისტემა და შემდეგ თქვენც რომ გითხრათ, თქვენთვის რა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი? კი, პრეზიდენტის გამოსვლა ჩემი აზრით ძალიან საინტერესო იყო. მან მნიშვნელოვანი აქცენტები გააკეთა ბევრი მიმართულებით მათ შორის ქვეყნის უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ საკითხებზე, ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებულ საკითხებზე, საერთაშორისო ორიენტირებზე. ამ თვალსაზრისით მე მხოლოდ მივესალმები იმას, რაც მოვისმინეთ. საარჩევნო სისტემაზე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ შექმნილია საკონსტიტუციო კომისია, რომლის ფარგლებშიც და რომლის ეგიდის ქვეშაც ეს საკითხები უნდა გადაწყდეს, თუკი კონსტიტუციური საკითხი დადგება, თუ არ დადგება კონსტიტუციური საკითხი და ისე მოხერხდება რეფორმის განხორციელება, მაშინ შესაბამისად პარლამენტის ფორმატში იქნება ეს ყველაფერი. ისე რომ აქ მე ვერანაირ პრობლემას და ვერ სალაპარაკოს ვერ ხედავ, ეხა სალაპარაკო აქ არაფერი არ არის, მთავარი არის რომ ის პროცესი, რომელიც კარგახნის დაწყებულია, თავის ლოგიკურ შედეგამდე მივიდეს. ეს არც დღეს დაწყებულა, არც პრეზიდენტის გამოსვლით დაწყებულა და არც მიშა მაჭავარიანის მოწოდებებით შეიცვლება რა. კაპიტანი თინა, რაც შეიძლება უშუალოდ პრეზიდენტის გამოსვლას, მან ისაუბრა საკმაოდ ბევრ თემაზე, დაწყებული ეკონომიკიდან, ასევე თავდაცვის უსაფრთხოების, საგარეო ფაქტორებთან დაკავშირებით. იყო პრეზიდენტის მხრიდან გარკვეული საუბარი იმ მიღწევებზე, რომელიც აქვს დღევანდელ ხელისუფლებას, თუმცა თქვენ მოისმინეთ, რომ მან ამუნარიდებით წაიკითხა ქართული ოცნების წინასაარჩევნო დაპირებებიდან და სამთავრობო პროგრამიდან, რომელიც არ სრულდება და იყო განცხადებები გაკეთებული სახელმწიფო ინსტიტუტების პატივისცემის აუცილებლად. მე არ სრულდება ნაწილი არ მომისმენია, თქვენ ეთყობა რაღაც სხვა გამოსვლას უსმინეთ, მან ისაუბრა, რომ ტემპი შენელებულია ზოგიერთ იმ ამონარიდან მიმართებაში, რომელიც მან წაიკითხა, მათ შორის იყო მაგალითად გრძელი ამონარიდი, რომელიც წაიკითხა შენასაქმის სამინისტროს და პროკურატურის რეფორმის დაკავშირებით, ამაზე ჩვენ ბევრი გვისაუბრია. დიახ, პრაქტიკულად ყოველთან ხვდებით, რომ ეს პროცესი შესაძლოა დროში გაიწელო, მაგრამ თავარი ეს არ არის, თავარი ის არის, რომ ჩვენი საარჩევნო პროგრამა არის 4 წლიანი და ეს ყველამ უნდა გაიგოს ერთხელ და სამუდამოდ. აი 4 წლის თავზე შეგვიძლია შეუძლია ნებისმიერ ადამიანს აიღოს ჩვენი საარჩევნო პროგრამა და მოგთხოვოს პასუხი. უნდა გაკეთებულიყო აქამდე, დიახ, სასურველი იქნებოდა, მაგრამ თავარი ამოცანა გვეკითხება, შეძლებ თუ არა საარჩევნო პროგრამის შესრულებას იმ ვადაში, რომელთაც საქართველოს მოსახლეობა მოგცა მანდატი და გარწმუნებთ, რომ ამ თვალსაზრისით ძალიან სწრაფად კანონპროექტებიც იქნება და საზოგადოება ამ რეფორმის შესახებ არამხოლოდ ინფორმირებული იქნება, არამედ ჩართული იქნება ამ თელამ პროცესში. ეს ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი თემა იყო ჩვენთვის თავის დროზე. წლების განმავლობაში, როდესაც ამ სისტემის მონოპოლიზაცია და ბერი ასეული ენკავედის შექმნა მოხდა საქართველოში, და ბუნებრივია, რომ ამ საარჩევნო ვადას ჩვენ ისე არ დავასრულებთ, რომ ეს სისტემა არ გავუმართოთ. და კონტენტია ძალიან მოკლედ ჩვენი დრო იწურება, რომ მითხრათ თუ უნდა დასწრებოდა თუ არა აღმასრულებელი ხელისუფლება დღევანდელ. ამ თემაზე ჩემი პოზიცია ცნობილია და ვერაფერს ახალს და განსაკუთრებულს ვერ გეტყვით. დიახ, მე მაქვს უხერხულობა საერთოდ გავუმართოთ. ძალიან დიდი მადლობა.